Михаил Мескис Сахалоби стадион за Сакартвелос ეროვნულმა ნაკრებმა ფიჯის გუნდს პირველად უმასპინძლა. Матчи ПИЖИ-ს ეროვნული ნაკრების უპირატესობით წარიმართა, თუმცა ბორჯღალოსნები პირველი ტაიმის მეორე ნახევარში ერთი ლელოსა და გარდასახვის საშუალებით დაწინაურდნენ. ბორჯღალოსნებმა მეორე ტაიმში ვერცერთი ქულის მოპოვება ვერ შეძლეს და თამაში ანგარიშით 19-24 ПИЖИ-ს ნაკრების გამარჯვებით დასრულდა. თამაშის შემდგომ გუნდებმა პრესკონფერენცია გამართეს. ПИЖИ-ს მთავარმა მწვრთნელმა ინოკე მალემ განაცხადა, რომ მათთვის კარგად იყო ცნობილი საქართველოს ნაკრების სიძლიერე შერკინებაში. ინოკე მალეს გუნდმა დიდი შრომა ჩადო, რომ სწორედ ამ მიმართულებით გაეძლიერებინა თამაშის ტაქტიკა. ბორჯღალოსნების მთავარი მწვრთნელის მილტონ ჰეიგის განცხადებით კი ფიჯი უძლიერესი გუნდია, რომელსაც საუკეთესო ბურთის ფლობა გააჩნია. საქართველოს ეროვნული ნაკრების მთავარი ამოცანა ბურთის შენარჩუნება იყო, რათა შეტევა შედეგიანად განეხორციელებინათ. მილტონ ჰეიგი იმედს გამოთქვამს, რომ ბორჯღალოსნები გაითვალისწინებენ გაშვებულ შეცდომებს და შემდგომ მატჩებში თავს გამოიჩენენ. Сагаем сухварт რო წავაგეთ ეს თამური თამაში. პასუხისგებლობას ალბათ მოთამაშეები უფრო მეტად ვიღებ ვიდრე მწვრთნელები, იმიტომ რომ დავალება რომელიც იყო მოცემული შეიძლება 70%-ით შესრულდა და არა 100%-ით. ფიჯი ცნობილია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო შემტევი ინდივიდუალურად ერთ-ერთზე. სოფლიოში ალბათ ბადალი არ ყავთ. ამიტომ აი მეორე ტაიმი როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ ბურთი მივეცით, ეს ხო ძალიან დიდი შეცდომა და როგორც აღმოჩნდა, მოშიმეთ, თუ მისცემ ფიჯის გულს, ვერაზროს ვერ მოგუგებ ამ გულს.